Santoharot, ferma uismine, tverana eri, siahle, da, hedua, mitrumetes, europolis, ahamtipos, pșene, blobistui, sagiro, da, vers, tverana eri, energia, da, motivația, ministrul biscandate, biscandrom, realul, tesco, canac, inzaiuano. Nehla, congratuli, kitho, birat, kvonda, santoharu, es, magram, gulspatru, kithat, molodinic, tida, tarm, kondarom, raime, sa interesos, movismendit. Magram, aris, criticul, kitho, birom, lebzet, ginda, tar, ginda, mogizot, pasul, fiscat, semada, da, uit, scap, șinaga, sakmeta, ministrit. Baton ma vaxtan gomela urma ganec xadarom sistemis tavari saqrdani da misi amotsanats aris motivirebuli politsieli. Me srulad viziareb motivirebuli politsielis da zogadat motivirebuli tanamshromlis mnishnalobas sistemistvis da mokhalakheebistvis, magram zalian rtulia kartvel politsiels mostkhovos sistemam motivatsia. Rodesat sistema cartul poliției s-a izulat from sacartuloși, s-a caipot chamusuli ocupantebis dașpanduri dait soasta, mati restoranși usaptoeba da simșuide dait soasta ocupantebis dat soat calsca dacțeuli. Zalian rtulia motrovot cartul poliției motivația, rodesat s-a arce un operioci criminalebis în parolata criminaleptan tanem promloba s-a izulat mat sistema. Zalian rtulia motrovot poliției motivația, rodesat mat represiuli canonebis șesruleba s-a izulat sistema, da magalcinos nebistuis helis da pareba. Zamit omaris. Me oficialuri statistica ma kushaltrom tkuen sistemas qovelcliurat asobit politsieli toveps. Ma choris toveben imdenad mzime gzis gavlit, rogorits aris aralegaluri gza, tsnobili Meksikis sazgvis gavlit. Samtsukharot asobit adamiani toveps kartul politsias diakh. Me davasrul mesmis ro ar ksiamouneft es faktebi da statistika, magram gasems shinagan sakmeta ministri arjirdeba tkueni datsva. Gasems, gasems, pasuhs tu aqs pasuhebi arjirdeba tkueni datsva. Me mesmis, mesmis zalian kargat, rom tkueni amotsana da motivatsia ar aris sakartvelos usaptqobaze zrunva. Sva gvarat, vera ixsneba, vera ixsneba veranairat is, rom am dromde. Gasvit shekitqvebi. Shekitqvebs vamdi akh. Tkueni kolegebi rom daatsqnarot, jobia rogorc tskhomis tavshdomare. Aravis arjirdeba daatsqnareba, kthot dasvat shin arsobrivi profiluri mimartvo. Tkuen u gamikontrolet batonu Andrei shekitqvebis shin ars. Tkueni valdebuleba tsaiqanot tskhdoma da uzrunqot simshvide darbashshi, rasats tkueni kolegebi argvoebi. Romis tsaqona arnishnos mekanikurat mikrofonis chartot. Gavagzelo kho, gavagzelo. Gavagzelebt shin arsobrivi. Me mainteresebs tkueni pozitsia rogorc am cuvântul șinagan sakmeta ministris, da usaptqobis sabchos mdivnis, ori zalian mnishnovani funktsia gaqt, rotsa saubrobt ro martl tsesrigi aris tkueni amotsana, da usaptqoeba kveqnis, rogoritsavt am usaptqoebas, rodesats okupant sakhmtsipostan, mashin rodesats arsebitad sheitsvala usaptqoebis rejimi sakartvelostan mimartebashi da regionshi, savizo rejimis datsesebaze gaqt uari. Sakartveloshi, analogia ar ari regionshi, visats iseti regimi aqs, okupantebistvis moghebuli am kveqnis kari, da aranaeri konkretuli instrumentit ar moçmdeba sakartveloshi shemsuli rusebis motivatsia, aris is martlats Putinis regimis gamokceuli adamiani, romelis aranaeri saptxes aratarebs am kveqnistvis, tu is aris araketilmosurni am kveqnis, romelis modis okupantis zrakhvebis gasatarevlat. Acum mai interesant, cu anii măsăz rebat, s-a găvălțat snobilia, rogori genepz ruseti, tavis mokalakeb, s-a găvălțat snobilia, misi doctrina, roi s-a găngă găbă tavis mokalakeb, tu s-a gîruat angit, imi stuiți rom, misi părcalep și uplebi daicu. S-a iam vitare bași. Rosat cu anii măhele supleba, muari ganec gada savizo regimis șemo rebaz. Rosat cu anii măhele supleba, s-a satpure pirobeb sukni zac rusetis mokalakeb. Ustrapesat xdeba mokhalakheobis minicheba gamartivda bolo dros, ustrapesat xdeba binadrobis moçmobis minicheba da kidev me maqs ak statistika 25000-ze meti rusuli biznesi daregistrirda da tkuen sakhmtsipom chvens gamotkhovul tserilze gvipasukhet ro 22000 rusul biznese tsarmodgena ara gvaqs rasperoshi moqvatseoben da rasaketebeno ai tkuen shinagan sakmeta ministri da usaptqobis sabchos divani am pirobebshi risaputzvolze ați xadept ro, îți aft cu aqnis usaptqoeba san martl tsesrix. Rusuli nombrebit modzravi mankanebi. Ara ertma Evrokavshiris sakhmtsipom agrzala rusuli nombrebit mankanebis gadaadgileba. Arts agrzalet, arts ajarimebt, mashiotsats kartvel zgols dargveuli ar aqs, rame upo jarima ro mistis, kho? Amadze zalyan bevri adamiani saubrobs. Ra shia sakme, rato xteba ase? Rato ar gua, cer ertii informatsiasats ar gua tsudit, statistikas ar gua tsudit rusul nombrian mankanebze da meore.
მეორე არ ატარებთ იმ ზომებს, რომელიც აუცილებელია უსაფრთხოების დასაცავად და ჯობია რომ ამ საკითხზე გქონდეთ რაიმე პოზიცია. Კი, ოკუპანტების ინტერესებს რო უფრო უკეთიცავთ, ამას ვხედავთ. Ეხლა რაც შეეხება ქალბატონო ანა, ოკუპანტების ინტერესებს თუ ვინმე იცავს, ეს ხართ თქვენ და თუ ვინმე ანტისახელმწიფოებრივ განცხადებას აკეთებს, ეს ხართ ის ოპოზიციური ჯგუფი, ვინც არა, კი არ გავღიზიანდი. Дезинформация სჭირდება ყოველთვის მხილება და თქვენ არ მოგეცემათ არასდროს იმის საშუალება, რომ ტყუილები ისაუბროთ აქ. Მე თქვენ არ გაგითიშავთ მიკროფონს, როდესაც ისაუბრებთ. Დამშვიდეთ ერთი წუთით და მომისმინეთ. დაასვით შინაარსობრივი შეკითხვები. Შინაარსობრივი შეკითხვები დაასვით. ეს არ არის პოლიტიკური სუბიექტების გამოსვლა ფრაქციის დროით და ეს არ არის პლენარულ სხდომათა დარბაში გამოსვლა პოლიტიკური დროით. ეს არის შინაარსობრივი საკითხები, შეგიძლიათ დასვათ შინაარსობრივი საკითხები. Თუ ამის სურვილი არ გაქვთ, მაშინ სხვა კოლეგები გააგრძელებენ, რომლებაც დასვეს. გთხოვთ. Am gândit eu imaza upra șinar să brăvidam, ce aveți să câtri, ca să spătă nu andre vidre, rusă bișe mă sevac. E hlava grzele. Pătă nu vahtang. Ძალიან რთული არის იმის მოსმენა, რომ თქვენ დაახლოებით 10-15 წუთის განმავლობაში ისაუბრეთ და როგორც აღნიშნეთ, მოკლე მოხსენება იყო და მხოლოდ ძირითად საკითხებთან შეძელით შეხმიანება. Მაგრამ ამ 15 წუთის განმავლობაში ვერ მოძებნეთ ვერც ერთი წუთი, რომ გესაუბრათ ამ ქვეყნის უახლეს ისტორიაში ყველაზე ძიმე, ერთ-ერთ ყველაზე ძიმე და ტრაგიკულ მოვლენაზე, შოუზე. Თქვენ ნუ გეკნებათ იმის ილუზია, რომ რამდენი თვეც არ უნდა გავიდეს და რამდენი მოვლენაც არ უნდა დაემატოს ამ თემაზე აქ კითხვას არ დაგისვამთ. Მე დღეს არ მაინტერესებს თქვენგან მოვისმინო ვერსიები რა მოხდა შოუში. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ თქვენ და თქვენი უწყება იძიებთ შოუში ჩადიან დანაშაულებს. ამიტომ დღეს ნუ მომიყვებით თქვენს ვერსიებს რა მოხდა. Მე მაქვს კონკრეტული კითხვა, რამდენად სწორად მიგაჩნიათ, რომ უწყება, რომელმაც ჩაატარა სამაშველო სამძებრო ღონისძიება, ანუ განახორციელა ოპერაცია, ეს უწყება იძიებს, რამდენად სწორად ჩატარდა ეს ოპერაცია, ანუ საკუთარ თავს იძიებთ, ანუ მელა საკუთარ კუც მოიყვანს მოწმეთ და რა თქმა უნდა თქვენ განცხადებებიც გაქვთ გაკეთებული, რომ რა არის გამოსაძიებელიო. Ეს გამოძიება მიმდინარეობს არა სიმართლის დადგენის მიმართულებით, არამედ სიმართლის მიჩქმალვის მიმართულებით. ძალიან სამწუხაროა. სხვა შემთხვევაში მიპასუხეთ კითხვებზე. რატომ ამ დრომდე არ იძიებთ თანამდებობის პირთა შესაძლო დანაშაულებრივ ქმედებას შოუში? რატომ ამ დრომდე არ არის სათანადო კვალიფიკაცია მიცემული ამ დანაშაულისთვის? რომელი თანამდებობის პირები დაიკითხნენ უმაღლეს თანამდებობის პირებს გულისხმობ და არა მაშველებს და ასე შემდეგ? Გავაგრძელებ, ვიცი, რომ შოვი ძალიან მწვავე საკითხია თქვენთვის, იმიტომ რომ ყველანი ამ დანაშაულის თანამონაწილეები ხართ. Машин, როდესაც სახელმწიფომ ვერ შეძლო და ამის პრევენცია, ამაზე ცალკე გარემოს დაცვის საკითხებზე გვექნება. Машин, როდესაც თქვენმა უწყებამ ვერ შეძლო სწრაფი და ეფექტიანი რეაგირება და დღეს არ ახორციელებთ სრულყოფილ და სამართლიან გამოძიებას ამასთან დაკავშირებით, რომ გარანტია მაინც კონდეს საქართველოს მოქალაქეს, რომ მომავალში თუ ასეთი უბედურება დაგვატყდება თავს, მერთმა დაგვიფაროს. მომავალში მაინც გექნებათ გამოკვლეული ზუსტად სად და როგორ არიმუშავა სისტემამ, რომ მომავლის ხედვით მაინც უკეთ იყოს ამ ქვეყნის მოქალაქე დაცული. არ არის ეს საკითხი გასაღინი და ამიტომ ველოდები ძალიან კონკრეტულ პასუხებს. 6 თვე გავიდა. Სად არის გამოძიების შედეგები? თქვენ არ გისაუბრიათ ასევე ძალიან ძიმე საკითხზე, რომელიც არის ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის და განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის სერიოზული პრობლემა. Და საერთოდ ვერ მოვისმინეთ ხედვა ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით. ამ საკითხს მარტო იმიტომ არ ვსვამ, რომ გარდაცვლილები გვყავს და ძალიან ძიმე ამბავია. საყოველთაოდ ცნობილია, რომ ნარკოტიკების ვაჭრობაში ჩვეულებრივი მოქალაქეები არ არიან ხოლმე ჩართული. Თუ სისტემა მათ არ მფარველობს, ასეთი ნარკოტიკული საშუალებები ვერ ტრიალებს ქვეყანაში და ისეთ მძიმე კონდიციამდე ვერ მიდის, როგორც დღეს არის. აი ამ კუთხით რას აპირებთ
და როგორ ხდება, რომ ამ ქვეყანაში ასე თავისუფლად მოძრაობს ნარკოტიკული, ნარკოტიკული საშუალებები. Da, ასევე თუ გაქვთ რაიმე ხედვა, ახლა არ მითხრათ რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ ეხება, იმიტომ რომ თქვენ კაბინეტის ნაწილი ხართ, მინისტრთა კაბინეტის ხედვა რეაბილიტაციის სერვისებთან მიმართებაში. Არ მგონია რომ სასაცილო იყოს გარდაცვლილი ადამიანები გყავს ბატონო ვახტანგ. Კაი, ქალბატონო ანა. Არა, არა. თქვენ ეთ ყველანაირ ერთი წუთით რა. თქვენი გასაჩუმებელი აქ არავინ არ არის. მოისმინეთ. დამშვიდით. თქვენ უზრუნავთ ამაზე, უზრუნავთ, დამშვიდით. თქვენ კვეთ ყოველ ჯერზე ყველანაირ კოლეგიალურ ადამიანურ მორალურ ზღვარს. Და ცოტა დაფიქრდით ხოლმე ამაზე. დაფიქრდით ამაზე. თქვენ ვინ გონიათ თქვენი თავი? დამრიგებელი ხართ აქ ჩვენი? თუ ვინ ხართ? ვინ ხართ თქვენ? ხო და ამიტომ ადამიანობა შეინარჩუნეთ. შეინარჩუნეთ კოლეგიალური და ადამიანური სახე. დასვით შეკითხვები ჩარჩოში, ეთიკის და მორალის ჩარჩოში. ნუ ქილიკობთ აქ დეპუტატებზე და ნუ ცდილობთ აქ შეურაცხყოფის მიყენებას. თქვენ ნაცმოძრაობას და ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას რეჟიმის წარმომადგენლებს თქვენ ამის საშუალებას არ მოგცემთ. მათ შორის თქვენც ხართ ის დეპუტატი, რომელიც ჩარტერული რეისით მებრძოლების გაგზავნას ითხოვდით. თქვენც ხართ ის დეპუტატი. და ამიტომ ამ ანტისახელმწიფოებრივი აქტების ავტორები ვინც იყავით, თქვენ არ მოგეცემათ ამის საშუალება. ამიტომ დაწყნარდით, დამშვიდით და კოლეგიალურად, კორექტულად დასვით შეკითხვა. შეურაცხყოფის მიყენების საშუალებას არ მოგცემთ. სხვა დეპუტატები ხომ გამოვიდნენ ოპოზიციონერები? ხომ დასვეს შეკითხვები შეურაცხყოფის გარეშე და ცოტა იქნება შეძლოთ ის რომ შეურაცხყოფის გარეშე. კარგი. გააგრძელეთ შინაარსობრივად დასვამთ შეკითხვებს, წინამორბედ შემთხვევაში მოხსნით შეკითხვას, გთხოვთ. ბატონო ალუდა. ბატონო ანდრი. ბატონო ალუდა. ივიცეთ საშუალება რომ შინაარსობრივად თუ დასვამთ შეკითხვას, რა თქმა უნდა, მოგეცემათ საშუალება რომ განაგრძოთ. შინაარსობრივი შეკითხვა თუ არ იქნება, შეკითხვას მოხსნით, გთხოვთ. ბატონო ანდრი, უბრალოდ რომ დამიზუსტოთ პროცედურის ნაწილში, რეგლამენტში სად არის განმარტება, რა არის შინაარსობრივი შეკითხვა და რა არ არის? მუხლი რომ მითხრათ, რომ შემდეგისთვის ვიცოდე. რა სტანდარტი და რა პროცედურით ადგენ შინაარსობრივი რა არის და არა შინაარსობრივი? უბედურება, ბატონო ალა. ყველამ რო ვიცოდეთ უბრალოდ. კოლეგებო, ერთი წუთით უბედურება ეცით რაშია, ეთიკას და მორალს. სად წერია ბატონო ალა? რეგლამენტში. თქვენი უბედურება ამაშია. ეთიკის და მორალის წესებს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში. ეთიკაზე და მორალზე კი პასუხობთ, რომ საბედნიეროს განსხვავდება. მოხსნით. ჩემი შემდეგი კითხვა არის თავდაცვის მინისტრთან. ბატონო ირაკლი. პირველ რიგში მაქვს თქვენთან ასეთი კითხვა. თქვენს CV-ს გავეცანი სამწუხაროდ გვიან და 2007-2009 წლებში გაერთიანებული ერების ორგანიზაციასთან საქართველოს მუდმივი წარმომადგენლის მოადგილე ბრძანდებოდით. ამ პერიოდს უკავშირდება აგვისტოს ომი. მე მაქვს თქვენთან ასეთი კითხვა. ეს პოლიტიკური პარტია, რომელსაც დღეს თქვენ ეკუთვნით და რომელმაც წარგადგინა თავდაცვის მინისტრად, ხშირად აჟღერებს პოზიციას, რომელსაც მე კატეგორიულად არ ვიზიარებ, იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე მაშინდელი ხელისუფლება ან ქვეყანა არის, როგორც ქართული ოცნება ამბობს, პასუხისგებელი და დამნაშავე იმაში, რაც მოხდა და არა რუსეთის ხელისუფლება. მაინტერესებს, როდესაც თქვენ გაეროში საქართველოს წარმომადგენელი იყავით, მაშინ ამ პოზიციას აჟღერებდით, რომელსაც ახლა თქვენ რომ პოლიტიკურ პარტიას ეკუთვნის, ის აჟღერებს საჯაროდ, თუ იმ პოზიციას აჟღერებდით, რომელიც მაშინ იყო ოფიციალური პოზიცია და ზოგადად რას ფიქრობთ 2008 წლის ომი მართლა საქართველოს ხელისუფლების პასუხისგებლობად მიგაჩნიათ, როგორც ამას ხშირად თქვენი თანაპარტიელები ამბობენ, მათ შორის პარტიულ ყრილობაზეც გაიჟღერა, თუ ემიჯნებით ამ პოზიციას? ეს არის ჩემი კითხვა და ასევე მაქვს კითხვა თქვენთან პერსონალურად შემდეგი. სამწუხაროდ ჩემი მოლოდინების მიუხედავად თქვენ არ აღმოჩნდით იმ მცირე დეპუტატებს შორის, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს რუსულ კანონს.